ეს ფიჭვნარი აწლეულების წინ იმის გამო გააშენეს ხელოვნურად, რომ ეს არის მცოცავი მიწა და მეწყერსაშიში ზონა. ეს არის ზემოსერის ტყე, რომელიც არის ხაშურის ფილტვები. დასახლებულ პუნქტთან ფიჭვნარი დაახლოებით 20 მეტრში მდებარეობს, თუმცა ერთ დროს ხშირი ტყე ეხლა არც ისეთი ხშირია, რადგან გაურკვეველ ვითარებაში ქრება ბოლო პერიოდში ამ ტყიდან ფიჭვები, რომელიც არის უნიკალური ჯიშის. ამ დროის მდგომარეობით ჩვენ აქ ვხედავთ, რომ დაახლოებით 50-მდე ფიჭვი არის ფესვებიანად მოტეხილი, თუმცა ეს არის ძლიერი ქარის გამო მოტეხილი, თუ არის ფესვები ხელოვნურად გადაჭრილი, ჩვენთვის ეს არის უცნობი. ხაშურის თავზე არსებული ერთ დროს გამწვანებული წიწოვანი ტყეპარკი ახლა არც ისეთი მწვანეა. მარადმწვანე წიწოვანი სანერგე მეურნეობა თითქმის განადგურებულია. ადრე თუ უნიკალური ჯიშის ფიჭვს ხელოვნურად ანადგურებდნენ, ახლა ამას ბუნება აკეთებს და ძლიერი ქარის გამო ხეები ფესვებიანად ითხრება. ადგილი, სადაც მარადმწვანე ტყეპარკია გაშენებული, მეწყერულია და საფრთხეს უქმნის იქ მცხოვრებ მოსახლეობას. ტყის განახლებაზე და მოვლა პატრონობაზე კი არავინს ზრუნავს. ხაშურის მუნიციპალიტეტის ზედამხედველობის სამსახურმა ზემოსერის ტყეში არსებული ვითარების შესახებ ინფორმაცია ტელეკომპანია Trialdis-გან მიიღო. ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენელი აცხადებს, რომ პირველადი დათვალიერებით ხეები ძლიერ მაქარმა მოტეხა. მისი მოჭრა და გატანა კი უკანონოდ განხორციელდა. თემურ ლომუაშვილი პირობას დებს, რომ ფაქტ შეისწავლიან, დამნაშავეს სათანადოდ დასჯიან, რათა ქმედება შემდგომში აღარ განმეორდეს. როგორც პირველად დათვალიერებით ჩანს, ეს არის ამორტიზირებული ხეები, რომელიც ქარის შედეგად მოთხრილია, წაქცეულია, მაგრამ ჭრა ყველა ვარიანტში არის უნებართოდ განხორციელებული. არის ზედამხედველობის სამსახური თავის კომპეტენციის და შესაძლებლობის ფარგლებში მოკვლევას ჩაატარებს, ან ახლომდებარე მოსახლეობას გამოკითხავს, ან შეიძლება ჩასაფრებაც მოვაწყოთ, რომ სხვა ხე გადავარჩინოთ, თუ დამღები გამოვლინდა, კანით გათვალისწინებთ, საჯარიმო სანქციები ყველა შემთხვევაში განხორციელებული იქნება. წიწოვანი ხეები ზემოსერის ტყეში ჯერ კიდევ 50-იანი წლების დასაწყისში ხელოვნურად დარგეს, რათა ნიადაგის სიმყარე შეენარჩუნებინათ. არსებული ხელისუფლება კი მის მოვლა პატრონობას და მონიტორინგს არ ახორციელებს. შედეგად ვიღებთ იმას, რომ უნიკალური ჯიშის ფიჭვი ნადგურდება, იქ მცხოვრები მოსახლეობას კი სერიოზული საფრთხე ემუქრება, რადგან ხეები მალე ნიადაგს ვეღარ შეიკავებენ.